თქვენ აქ აღნიშნავთ რომ სერგო თეთრაძე სინამდვილეში სერგო მინასიანი ეს გვარზე მინიშნება არანაირი აბსოლუტურად უბრალოდ ვინაირი არ დატვირთვა ჰქონდა არა არაფერი აბსოლუტურად არანაირი ეს არის ჩაპლიგინი რომელიც აქ ერთ-ერთი მონაწილეა რუსი რომელიც ეხაც რუსეთშია ანუ ამით გაუსვი უფრო მათ ჯაშუშობის რაღაც იმას ხაზი ხო თეთრაძე არ შეიძლებოდა ჯაში ყოფილიყო. არა, როგორ არ შეიძლებოდა? სამწუხაროდ ძალიან ბევრი მოღალატე ქართველები იყო, ძალიან ბევრი. და პირიქით, ძალიან ბევრი სხვა ეროვნების ადამიანები, რომელიც საქართველოში ცხოვრობენ, ბევრად უფრო შეტკივათ საქართველოზე გული, ძალიან ბევრი. ეს მაგიტომ არ მითქოს, უბრალოდ მე მინდა რომ ყველა დეტალი რაც კი მაქვს და ვიცი საზოგადოებას ვაცნო, მე არასდროს არ ვერიდები სოციალურ ქსელში დავწერო და გავაცნო ადამიანებს ყველა ის ინფორმაცია რაც მაქვს. ღიად აბსოლუტურად, ძალიან უშუალოდ. წერ ყველაფერს რაც ვიცი. ეს არის მისი ნამდვილი გვარი. საკმაოდ ისეთი განხილვა მოყვა, აი ამ თქვენს მინიშნებას გვართან დაკავშირებით, ამიტომ მე მინდოდა რომ თქვენგან მომესმინა სწორედ. დიახ, ეს იყო და ეს მხოლოდ და მხოლოდ, რა თქმა უნდა, ეს სრული აბსურდია, რომ ეხლა რატომღაც რადგან არა ქართული გვარი აქვს. არა, უბრალოდ ეს ადამიანი მართლა მინასიანია და ამის გამო დავწერებ ჩხილებში თეთრაძე მინასიანი. ეს აბსოლუტურად ლოგიკურია, ეხლა